მე კაროჩე, აი ერთი პერიოდი, აი ეგეთი ტიპები უფრო მაშინ ხშირად არა, მაგრამ ხანდახან გადამყრიან რა სუფრაზე რო ვართ და აი რო ამოგიჩემებს ტიპი რა, აი ხუივოზნაეთ ვიღაცაში რა დებს შიგნით რას ხარშაობს, რა მოიჩვენა, შარია, არ არის შაი. თან ეხლა რაც უფრო ისეთი ტიპი ხარ, რაღაცა გამოდიხარ, რაღაცას იტყვი, რაღაცა ცენტრში ხარ, ვიღაცა რაღაცას კითხავ შენ, რაღაცას ეტყვი, რაღაცა იხუმრე. რაღაცა ნაწილს მაგრა ევასები, მაგრამ ერთი ორი გამოჩნდება, რომელიც აი ესე გიყურებს და აი რაღაც პასიური ბody language-ით რო გეჩხუბება, ხო იცი? აი არ ევასები, თან რო სვავენ ხო ცოტა ეს თვალებიც უვარდა და გიყურებს ესე და შენ ფიქრობ რომ აი რა უნდა შეხედავ, მერე რაღაცა იმას შენც ახლა ცოტა ხანი ფიქრობ არ მიექცი ყურადღება, მაგრამ ეგეთი რაღაც აი ჩუმი პათოლოგების ყველაზე მაგრა მაგას მირჩევნია ვიღაცამ გამენაგლოს იქ მერე რაღაცას იტყვით, რაღაცას იჩხუბებთ, მერე აღმოაჩენთ საერთო ნაცნობებს, მერე გახვალთ და დილით ერთად გამოხვალთ პახმელიდან, ანუ ეგ სცენარი მირჩევნია, ვიდრე ჩუმი პათოლოგი რომ იყურებს იქ და დანა რო უჭირავს ხელში და აი ფხალს რო ისე ჭამს, რომ თითქოს მე ვარ იქ თეფშზე ხვდები, აი და გიყურებს ეს რა.